Kaltami martzaletoba da ujakshi zaletoba, uzdamerte saukuni sertim nishnolovani gamezova. Რომელიც ქალების უფლებების წინააღმდეგ მიმართული ქმედებაა და ძალადობის სხვა ფორმებთან შედარებით მეტად მწვავია, ვინაიდან ერთი მხრივ იგი განსხვავდება სხვა ძალადობრივი ქმედებებისგან, რომელიც შეიძლება იყოს შვილების, მშობლების, ძმების თუ სხვა ოჯახის წევრებისადმი მიმართული და მას არ გააჩნია შემაკავებელი ფაქტორები. Და გვხვდება როგორც დაბალი სოციალური მდგომარეობის, ასევე ეკონომიურად ძლიერ და უზრუნველყოფილ ოჯახებში. Მეორე მხრივ კი ძალადობა ხდება გარემოში, სადაც ნდობის, სიყვარულის და დაცულობის ხარისხი ყველაზე მაღალი უნდა იყოს და ქალი ყველაზე უსაფრთხოდ უნდა გრძნობდეს თავს. საქართველოში ქალებს უნდა ჰქონდეთ საკუთარი უფლებების, კეთილდღეობის, პიროვნული ხელშეუხებლობის, ღირსების, სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვის გარანტია. ვინაიდან სწორედ მათი უფლებების დაცვის საშუალებით არის შესაძლებელი ბავშვების მომავალი თაობის დაცვაც და ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხის განსაზღვრაც. Ამ მიმართულებით ბოლო წლებში ჩვენმა სახელმწიფომ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა, რაც გულისხმობს ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის მიზნით პრევენციული სახის ღონისძიებების გატარებას. Კანონმდებლობის გაუმჯობესებას, პოლიტიკურ რეფორმებს და ამასთან ინსტიტუციური მექანიზმების დანერგვას და გაძლიერებას. Სახელმწიფო პოლიტიკის მიზანია ქალთა მიმართ ძალადობის გამოვლენა და აღკვეთა მსხვერპლთა უფლებების დაცვა და შესაბამისი საკანონმდებლო გარანტიების შექმნა. Ამასთან ერთად მნიშვნელოვანია მოძალადე პირების ქცევის კორექციაზე მიმართული ღონისძიებების შემუშავება და დანერგვა. 2015 წლიდან დანაშაულის პრევენციის არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულების და პრობაციის ეროვნული სააგენტო აქტიურად მონაწილეობს საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებულ ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლისა და მსხვერპლთა დასაცავად გასატარებელ ღონისძიებათა სამოქმედო გეგმების შემუშავებასა და დაგეგმილი აქტივობების განხორციელებაში. აღნიშნულ გეგმებში სხვა მნიშვნელოვან ღონისძიებებს თან ერთად გათვალისწინებულია მოძალადეთა ქცევის კორექციის პროგრამების შექმნა დანერგვაზე მიმართული აქტივობები. დანაშაულის პროვინციის არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულების და პრობაციის ეროვნული სააგენტოს საქმიანობის მიზანია პირობით მსჯავრდებულთა და პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლებულ პირთა რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია და საზოგადოებაში ინტეგრაციის ხელშეწყობა, რასაც ახორციელებს რეაბილიტაციის და ქცევის კორექციის პროგრამების განვითარების ერთიანი სტრატეგიის ჩამოყალიბების და ბენეფიციართა ჩართულობით. Და ეს აუცილებლად არის დაფუძნებული სარეაბილიტაციო პროგრამებისა და ღონისძიებების დანერგვაზე. Უწყებისთვის პრიორიტეტულია მსჯავრდებულთა რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროცესში, ძალადობრივი ქცევის შემცირებისკენ მიმართული ქცევის კორექციის პროგრამების განხორციელება და განვითარება და აღნიშნული მიზნის მისაღწევად სააგენტოს თანამშრომლები, პრობაციის ოფიცრები, სოციალური მუშაკები და ფსიქოლოგები იყენებენ მულტიდისციპლინურ მიდგომას და ინდივიდუალურ რისკებსა და საჭიროებებზე დაყრდნობით სთავაზობენ სრულწლოვან და არასრულწლოვან მსჯავრდებულებს ფსიქოსოციალურ სარეაბილიტაციო პროგრამებს. Ამასთან საინფორმაციო ცნობიერების ამაღლებაზე მიმართულ ტრენინგებს და ჯგუფურ და ინდივიდუალურ შეხვედრებს დანაშაულის გაცნობიერების ძალადობრივი ქცევის შემცირებისა და ძალადობის პრევენციის მიზნით. 2016 წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციის და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მხარდაჭერით საქართველოში მოძალადეთა ქცევის კორექციის პროგრამის შესაქმნელად პირველი ნაბიჯები სწორად პრობაციის სისტემაში განხორციელდა. Მომზადდა სარეაბილიტაციო პროგრამა, რომლის ეფექტიანი განხორციელების უზრუნველსაყოფად პრობაციის სისტემის სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგები და ოფიცრები გადამზადდნენ. პროგრამის განხორციელება კი დაიწყო ყველა იმ პრობაციის ბიუროში, სადაც ფსიქოლოგის მომსახურება იყო შესაძლებელი. 2017 წელს საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციის
organizacijis proiektis. Ertad dauzliot kalta mimartzaledoba, parglebshi adgilobriv arasamtorobo organizacijis tsarmomadgenlebtan ertad daiqo mushaoba tsaledobrivi ktsevis korektsiis programaze, romlis shekmnashit chartuli iqnen, rogorc sajelo axsrulebis samsakhuris, asave probatsiis sistemis tanamshromlebi, asave aktivrad iqnen chartuli saertashoriso ekspertebi. Აუცილებელი იყო რომ საერთაშორისო ექსპერტებსაც გაეზიარებინათ გამოცდილება და სწორად ამისთვის გაეროს ქალთა ორგანიზაციამ ჩამოიყვანა ესპანელი ექსპერტი ხესუს პერესი და სწორად მისი რეკომენდაციების გათვალისწინებით შეიქმნა ძალადობრივი ქცევის კორექციის პროგრამა. 2018 წელს დაიწყო მოძალადეთა ქცევის კორექციის პროგრამის პილოტირება, რის შემდეგაც იგი ინსტიტუციონალიზაციის მიზნით გადაეცა იუსტიციის სამინისტროს. ეხლა რა შეეხება აღნიშნულ პროგრამას? Ძალადობრივი დამოკიდებულებისა და ქცევის შეცვლაზე ორიენტირებული პროგრამა განიხილავს კლინიკურ საკითხებს და მიზნად ისახავს ყოველგვარი სახის გენდერული ძალადობრივი ქმედებების აღმოფხვრას, საკუთარი მეწყვილისა და შვილების მიმართ, ასევე სექსისტურ დისკრიმინაციული ქცევების მოდიფიკაციას და რეციდივის პრევენციას. პროგრამის მიზანია დაეხმაროს კანონთან კონფლიქტში მყოფ პირებს, რომლებსაც ახასიათებთ ძალადობრივი მოქმედებები. შეამციროთ შეწყვიტონ ძალადობა ფსიქოლოგების ინტერვენციით და აღნიშნული სესიების დახმარებით, რომლის ძირითადი ამოცანებია მონაწილეების პროგრამაში ჩართვის და ცვლილებების მოტივაცია. მონაწილეთა პასუხისმგებლობის ამაღლება საკუთარ ქცევებზე, ვინაიდან ამ ადამიანებს ხშირად უჭირთ საკუთარ ქცევაზე აიღონ პასუხისმგებლობა. მონაწილეთა ცნობიერების ამაღლება და ემოციების მართვის შესახებ და კონსტრუქციული გზებით გრძნობების გამოხატვა. ასევე მნიშვნელოვანია ემპათიის გრძნობის გამოხატვა მსხვერპლი ქალების მიმართ. გენდერული როლებისა და ძალადობის გამოყენების შესახებ მცდარი აზრებისა და რწმენა შეხედულებების მოდიფიცირება, პროსოციალურ უნარებს განვითარება კონფლიქტების მოგვარებისთვის, პარტნიორულ ურთიერთობებში თანასწორობასა და პატივისცემაზე დამყარებული ქცევების განვითარება და ქცევის ისეთი ალტერნატიული ფორმის შეთავაზება, რომელიც წყვილებს გაუადვილებს ურთიერთობას და შეიძლება თანაცხოვრებასაც. აუცილებელია, რომ ვასწავლოთ ამ ადამიანებს მოლაპარაკებით პრობლემების გადაჭრა, გულახდილობა, პატივისცემა, თანადგომა, შვილების განვითარების მიმართ, პასუხისმგებლობის გრძნობით მიდგომა და ფინანსური უზრუნველყოფის გადანაწილება მეუღლებთან, რომელიც ხშირად ასევე უჭირთ ჩვენს მონაწილეებს. პროგრამა ფსიქოსაგანმანათლებლო ხასიათისაა, სადაც დისკუსია გარკვეულ თემებზე მსჯელობით იწყება და შემდეგ ხდება მონაწილეთა მხრიდან საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილება ლების გაზიარება. პროგრამა ითვალისწინებს როლურ გათამაშებებს, რეალური ინფორმაციის ანალიზს, თემატურ ვიდეორგოლებს, რომლებიც ხშირად არის ქართული და ზუსტად ვაჩვენებთ იმას, რომ საქართველოში ძალადობა ხდება და ამ ძალადობის თვითკონტროლის ტექნიკის სწავლება აუცილებელია ამ ადამიანებთან ზუსტად იმისთვის, რომ დაამყარონ ურთიერთობა სხვა ადამიანებთან კონფლიქტის გარეშე. ასევე შემდეგ ხდება პროგრამის დასრულების შემდეგ შეფასების და მოტივაციის ფაზა. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რაც ამ ადამიანებთან არის, ეს არის, რომ ჩავრთოთ ამ პროგრამაში. აუცილებელია თერაპიული ალიანსის მიღწევა პირებთან, რომლებიც თავიდან პროგრამის დასაწყისში ზერელეთ ხშირად უპასუხისმგებლოდ ეკიდებიან ჩადენილ ქმედებებს და თერაპიის დროს აუცილებელია ის, რომ დაამყარონ თერაპევტთანაც და იმ ადამიანებთან, რომლებთანაც ურთიერთობა უწევთ, სწორი ეფექტიანი ინტერვენცია იმისთვის, რომ გარკვეულწილად ჩაერთონ პროგრამაში. პროგრამის მიმდინარეობა ძირითადად 25 სესიისგან შედგება, მისი ხანგრძლივობა არის 6-6 ნახევარი თვე, თუმცა შესაძლებელია პროცესი გაგრძელდეს, რაც დამოკიდებულია მონაწილის პიროვნულ მახასიათებლებზე, რეციდივის რისკის დონეზე, სასჯელის ხანგრძლივობაზე, პროგრამის განვითარების გარემოსა და მასში მონაწილე პირთა ჩართულობის ფაქტორებზე. სესიები
ძირითადად გრძელდება 1 საათი, საათი ნახევარი და მთავარი რაც არის ჯგუფში ჩართვის ან გარიცხვის კრიტერიუმები, მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ ალკოჰოლზე ან ნარკოტიკულ ნივთიერებებზე დამოკიდებული. Თუ არის მსგავსი პრობლემა, აუცილებელია, რომ ამ ადამიანებს მიეწოდოთ ამ პრობლემის მოგვარების მიზნით სხვადასხვა ფსიქოლოგიური დახმარება და შემდეგ ჩაერთოს პროგრამაში, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში პროგრამიდან გაირიცხება ეს პირი. პროგრამის დასრულების და დაკვირვების ფაზა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასევე, რადგან პროგრამის დასრულების შემდეგ დაგეგმილია ერთი ინდივიდუალური სესია თითოეულ მონაწილესთან, რათა შეფასდეს მათ მიერ მიღწეული ცვლილებები წინარე ფაზებთან მიმართებაში. აღნიშნულ სესიაზე მონაწილესთან ერთად განიხილება მისი ქცევის ცვლილებები, რამდენად შეიცვალა არსებული შედეგები და მიღწევები. პროგრამის დასრულების შემდეგ აუცილებლად ტარდება შეფასება და შემდეგ ხდება ისე, რომ გარკვეული პერიოდულობით მოწვდება ამ ადამიანმა რამდენად შეინარჩუნა პროგრამის შედეგად მიღებული თქვათ ქცევის ცვლილებები. აუცილებელია, რომ გენდერული ძალადობის და მისი შედეგების ფსიქოლოგიური, ფინანსური და სქესობრივი ზეწოლისა და ბავშვებზე ძალადობის შედეგების გაცნობიერება და პოზიტიური ურთიერთობების დამყარება მოხდეს მოძალადესა და მსხვერპლს შორის. თუმცა ეს იმ ნამდვილად არ გულისხმობს იმას, რომ ეს ადამიანები აუცილებლად უნდა შერიგდნენ, არა, მათ უნდა ისწავლონ ისეთანა ცხოვრება, რომ აღარ ქონდეს ადგილი კონფლიქტს და ფიზიკურ ზეწოლას, ემოციურ ზეწოლას, სქესობრივ, ფსიქოლოგიურ ზეწოლას, რასაც პროგრამ მასში ჩართვამდე ნამდვილად ახორციელებენ ეს ადამიანები. ფასილიტატორები აუცილებლად აპელირებენ ნეგატიურ ღირებულებებზე, რომელიც უგულებელყოფენ ქალთა თანასწორობას და თავისუფლებას და დომინანტურ ხასიათს ატარებენ კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში და ამის მიწოდება ამ ადამიანებთან ყოველთვის ხდება იმისთვის, რომ მათ ისწავლონ ძალადობრივი ქმედებების, ძალადობრივი ქცევის გარეშე ცხოვრება. ძალიან მნიშვნელოვანია გაზიარება, როგორ რა ხდება ამ ადამიანებთან მას მერე, რაც პროგრამა დასრულდება და ჩვენ გვაქვს ბევრი შემთხვევა იმის, თუ როგორ აგრძელებენ ეს ადამიანები ცხოვრებას და მინდა გაგიზიაროთ ერთ-ერთი მამაკაცის პროგრამაში მონაწილე მამაკაცის შემთხვევა. ეს ადამიანი თავიდან ზერელეთ უპასუხისგებლოდ ერთვებოდა პროგრამაში და მხოლოდ მისი სურვილი პროგრამაში ჩართვის იყო ის, რომ სასჯელი ჰქონდა მას ესეთი და სავალდებულო იყო პროგრამაში ჩართვა, თუმცა შემდეგ ფსიქოლოგთან საუბრისას იგი ამბობდა, რომ ნამდვილად გარკვეული ცვლილებები ჰქონდა მეუღლესთან ურთიერთობაში, ისინი ერთად აღარ ცხოვრობდნენ, მაგრამ ხშირად მოდიოდათ კონფლიქტი იმისთვის, რომ ბავშვებს არანახებდა მეუღლე და მათი ურთიერთობა მეტნაკლებად და კომუნიკაცია დარეგულირდა. თავიდან ამ ადამიანს უჭირდა გაცნობიერება იმის, რომ გენდერული თანასწორობა და ძალადობა ერთმანეთთან კავშირში იყო, თუმცა შემდეგ ზუსტად აი ამ პროგრამის დასრულების შემდეგ ამბობდა, რომ როდესაც ქალს ნივთად აღიქვავ, ზუსტად მაშინ ხდება, რომ შენ ყველაფერს უკეთებ მას, რასაც სხვა ადამიანს არ უკეთებ და განივთება ხდება ქალისო და შეეცადა, რომ ზუსტად ამ მიმართულებით ემუშავა საკუთარ თავზე და ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც პროგრამაში იყო ჩართული, რომ მსგავსი ქმედებები, მსგავსი ინსაითები ჰქონდათ, რის მერეც შვილებთანაც, მეუღლებთანაც კონსტრუქციული ურთიერთობა ურთიერთობენ დღესაც.